უფლე ბედამცველთა გაერთიანების თავმჯდომარე ბათუმში ნიკოლოზ მჯავანაძე ბათუმის რაიონული პროკურორის არსენ ხიჯაკაძის და პროკურორ შოთა ხორავას წინააღმდეგ განცხადებას აკეთებს. უფლე ბედამცველი საპროცესო ზედამხედველობის სამართველოში განცხადების შეტანას აპირებს. მჯავანაძე აცხადებს, რომ ბათუმის პროკურატურის მაღალჩინოსნებას სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული დანაშაულებები ჩაიდინეს. კერძოდ, მიმდინარე წლის 28 იანვარს მოქალაქე მარინა მჯავანაძე დაზარალებულად იქნა ცნობილი, თუმცა პროკურატურას სამართლიანობის აღსადგენად დღემდე არაფერი გაუკეთებია. მოქალაქის ბინა, როგორც მჯავანაძე ამბობს, კერძო აღმასრულებელმა გაუფრთხილებლად გაყიდა, რაზეც სასამართლო განაჩენის მიუხედავად პროკურორებს რეაგირება არ მოუხდენიათ. არსენ ხიჯაკაძე ბრალდებას აბსურდულს უწოდებს და ამბობს, რომ გაფრთხილება დაზარალებულს წერილობით ორჯერ მიუვიდა, თუმცა წერილის არ მისვლის შემთხვევაშიც კი მისი ადვოკატი ინფორმირებული იყო. დაზარალებულ პიროვნებას მარინა მჟავანაძეს გაუყიდეს ბინა, ისე რომ კერძო აღმასრულებელმა არ შეატყობინა მას ამის შესახებ. დარღვეულია საასრულო წარმოებათა შესახებ კანონი, უკვე 6 თვეა ერთ-ერთ საქმეზე მიდის გამოძიება, არაფერი არ კეთდება ამ კუთხით და აქ არის საუბარი იმაზე, რომ პასუხისგებაშია მისაცემი კერძო აღმასრულებელი მაია ზოიძე და შეგნებულად ეს ადამიანები ხელსაფარებენ მაია ზოიძეს. ჩვენ არაერთი განცხადება საჩივარ შევიტანეთ პროკურატურაში, რეაგირება ნულია და სირცხვილია. დღეს ბათუმს ყავდეს ხიჯაკაძისნაირი და ხორავასნაირი პროკურორები. ჩაბარდა კანონის სრული დაცვით, ზუსტად გაწერილად მათ გაეგზავნათ კურიერით უწება, არ ჩაიბარათ ქალბატონმა ჟავანაძე, კურიერმა ვერ იპოვა და კანონი პიტაბილი თვალისწინებს, რომ ორჯერ გაეგზავნა, ითვლება ჩაბარებულად.